რა უნდა ვიცოდეთ ზოგადად სექსუალური განათლების შესახებ და როგორი პრაქტიკა გვაქვს დღეს ჩვენ საქართველოში, რა სიწოს ზოგადად ნეგატიურ დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ და როგორი უნდა იყოს სწავლების ოპტიმალური და რა თქმა უნდა შედეგზე ორიენტირებული მეთოდი ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ უნდა ვესაუბროთ გენდერის მკვლევარ ხატი ახლა ეს რომელიც ამდენიმე წუთში ჩვენ Skype-ის საშუალებით შემოგვიერთება ამ თემაზე ჩვენ მაგ არაერთხელ გვისაუბრია და ძალიან დიდი კრიტიკა და კრიტიკის ხარცეცხში გახვეულა ეს საკითხი თუნდაც სოციოქსელში მშობლებიც არაერთხელ საუბრობდნენ რომ მსგავსი ტიპის თემაზე საუბარი ბავშვისთვის და ბავშვის ფსიქოლოგიისთვის იქნება დამაგრებული თუმცა ეს არის ერთი მხარე რაც ჩვენ რამდენჯერმე ყოფილა ეს საგანი ეს თემა განხილვის საგანი თუმცა ყოველთვის სხვადასხვა მიზეზის გამო ვერ მოხერხდა სკოლაში დამკვიდრება მაგრამ ძალიან ხშირად პედაგოგებიც გაურბიან ამ თემაზე საუბარს თავს არიდებენ ისინი მქონდა ჩვენ მე მახსენდება ერეკლე ნოღაიდელის მიერ მომზადებული სიუჟეტი უხერხული გაკვეთილი ერქვა მას და ბავშვები საუბრობენ ამ პრაქტიკის შესახებ თუ რამდენად ერიდებათ მასწავლებელს სხვადასხვა კითხვაზე პასუხის გასაგებად და სანამ ცუდი პრაქტიკაა ეს მათთვის სანამ ჩვენ ხატია შემოგვერთა მე აუცილებლად უნდა გავიხსენო ის ფაქტიც რომ როდესაც მე ბიოლოგიის გაკვეთილი მქონდა ერთ-ერთი საგანი რომელიც სექსოლოგია შეეხებოდა ერთ-ერთი თავი ჩვენ გამოვტოვეთ ესეც მახსოვს სამშვიდობისა ხატია ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარ მადლობა თქვენ და მოესალმები აჭარატელოს მაყურებელს ხატია პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ იმის შესახებ თუ რას ნიშნავს სექსუალური განათლება ჩვენ ქვეყნისთვის როგორია ზოგადი განწყობა და დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ მოგახსენებთ, პირველ რიგში ვიტყვით სათაშოებთან დავიწყებ ჩვენი პროექტის მიზანი რა არის. ჩვენი პროექტის მიზანია ავამაღლო ცნობიერება ყოვლის მომცველი სექსუალური განათლების საკითხების მიმართ. ანუ მობილიზოთ სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და მათი მშობლები, ანუ ის აქტორები, რომლებიც მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ბავშვის პიროვნება ჩამოყალიბების და ზოგადად სოციალიზაციის პროცესში. ყოვლის მომცველი სექსუალური განათლება იცავს სწავლებისა და შესწავლის პროცესს, რადგან ხდება თითოეული ინდივიდის საჭიროებებზე და მის გამოცდილებებზე მორგებული მეთოდების შემუშავება. ანუ განათლების მიწოდება ხდება 5 წლიდან ზემოთ და მოითხოვს მეტ სიფაქიზეს. ჩვენ შემთხვევაში უფრო მეტი სიფაქიზეა საჭირო, იმიტომ რომ მრავალფეროვანი ეთნიკური ქვეყანა ვართ და ამიტომ მნიშვნელოვანია ამ ჯგუფების საჭიროებებიც იყოს გათვალისწინებული. სექსუალური განათლება აღჭურავს ცოდნით პიროვნებას და ამზადებს მას ცხოვრებისთვის. ადამიანი განათლების შემდგომ მიმღებელი ხდება სხვადასხვა ჯგუფების მიმართ, მიუხედავად მისი სექსუალური ორიენტაციისა, სქესისა, გენდერისა, ეთნიკური, რელიგიური წარმომავლობისა თუ ასე შემდეგ. ანუ ყველა ამ განსხვავებული ჯგუფების მიმართ მიმღებლობას უვითარებს. ასევე მოსწავლეს ეხმარება განავითაროს ანალიტიკური უნარები, კომუნიკაციის და სხვა ცხოვრებისთვის მნიშვნელოვანი უნარები, რომლებიც კავშირშია სექსუალობასთან, ადამიანის უფლებებთან, ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებულ ოჯახურ ცხოვრებასთან და ღირებულებებთან. ეს ყველაფერი, ანუ მოსწავლე ანალიზებს გენდერული უთანასწორობის მიზეზებს უფრო ღრმად. და განათლების ყოვლის მომცველობა გულისხმობს იმას, რომ ამ საკითხების შესწავლა ხდება უფრო მეტად ღრმად და მოსწავლე ამ უთანასწორობის მიზეზებს უფრო ღრმად აანალიზებს და დიახ ხატე საინტერესოა თქვენ თქვით ახსენეთ ამ თემის უფრო ვრცლად და ღრმად შესწავლა საინტერესოა რა მეთოდების საშუალებით ხორციელდება ის იქნება ვიდეო გაკვეთილები უშუალოდ რაღაც ფოკუს ჯგუფები სადაც გასაუბრება მოხდება საინტერესოა რა მეთოდებია ახლა ყველაზე მეტად აპრობირებული იცით, როდესაც ამ განათლებას სისტემური ხასიათი არ აქვს, გულისხმობ იმას, რომ სკოლებში არის სწავლება ამ ტიპის განათლება, მაშინ არასამთავრობო სექტორს თავის თავზე უწევს ამ საღება. ანუ იგივე ჩვენ ვამზადებთ ვიდეოებს სკოლის მოსწავლეებისთვის, მათი მშობლებისა და მასწავლებლებისთვის, რომლებიც იქნება ინფორმატიული და მოიცავს ამ სექსუალური განათლების საკითხებს.
იგივე ნადრ ქორწინებას, სექსუალურ გადამდებს, ავადებს, ანალიტიკურ აზროვნებას განვითარებს ეს ყველაფერი მათთან. ვცდილობთ რომ ასევე ჩვენ ვაპირებთ რომ ჩამოვიყვანოთ სექსუალური განათლების სპეციალისტები ჩეხეთიდან, რომლებიც თავიანთი ქვეყნის მაგალითზე დაგვეხმარებიან, რომ შემუშავოთ ეს მეთოდები და ეს კამპანია. რითი არის საჭირო, რატომ არის საჭირო და რითი არის მნიშვნელოვანი უცხოური გამოცდილება ჩვენი ქვეყნისთვის, როგორ ფიქრობთ? მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან ხშირად სექსუალური განათლება პირდაპირ ასოცირდება გარყვნილებასთან, რომელიც არის ასე ვთქვათ დასავლეთის პროპაგანდა და თავსმოხვეული თემა და სრულიადად არ არის საჭირო და აუცილებელი ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან ხშირად სწორედ ამ არგუმენტს, ესე ვთქვათ, ბჭყალებში იშველიებენ, მაშინ როდესაც ამ თემის შესახებ არის საუბარი. ეცით როგორ არის, აი ამ მითების და ტაბუების ეს თქვა არსებობა არის იმის პროდუქტი, რომ ჩვენ არ ვიცით რეალურად არსი, ანუ რა შემდგომარეობს სექსუალური განათლება და რა დადებითი ეფექტები აქვს მას, ხო? ანუ ამაზე ინფორმაციის წვდომა არ არის. ჩვენ მხოლოდ ის ვიცით, რომ ანუ ის მითი არსებობს, რომ სექსუალური განათლება თითქოს და სექსუალური პოზების სწავლებას ნიშნავს, ხო? ჩვენ ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითი ვიცით, სადაც სექსუალური განათლება პირდაპირ ილინკება HIV ინფექციის პრევენციასთან, ნადრევი ქორწინების პრევენციასთან, სექსუალური ზოგადად გადამდებ დაავადებებთან და გენდერულ ძალადობასთან, ხო? მაშინ როდესაც ჩვენ ასეთი სტატისტიკა გვაქვს სხვადასხვა ქვეყნების მაგალითზე, ჩვენ ისღა დაგვრჩენია, რომ ანუ მივაწოდოთ, ხო, ეს საკითხები მოსახლეობას თუ სკოლის მოსწავლეებს, ხო? ხატე, თქვენ ასევე როგორც ვიცით, შეხვედრა ქონდათ იმერეთში, ქვემო ქართლში და სამეგრელოში მშობლებთან. აი საინტერესო, ამ შეხვედრების დროს ძირითადად რა აზრი გამოიკვეთა, ისინი თვითონ რას ფიქრობენ ამ საკითხის მიმართ და ზოგადად მიაჩნიათ თუ არა, რომ მსგავსი ტიპის მოდული უნდა მოიაზრებოდეს ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეში რაღაც კონკრეტულ სწავლების ერთ-ერთ განუყოფელ ნაწილად. დიახ, მადლობა ამ შეკითხვისთვის. იცით როგორ არის, ჩვენ თვითონ მშობლები გვეკითხებენ, დაგვეკავშირდება გვითხრას, რომ აი გარდატეხის ასაკში, როდესაც ჩვენ ძალიან ბევრ პრობლემას ვაწყდებით, იგივე ვიცით, რომ გარდატეხის ასაკში ძალიან ბავშვს არ მოსწონს საკუთარი თავი და მიმღებლობა, ანუ არ აქვს თავის თავის მიმართ და ასე შემდეგ, ხომ? და ეს პრობლემას ქმნის იგივე მშობლებთან ურთიერთობაში და ჩვენ მათ, ესე ვთქვათ, ჩავქონდა მასთან დისკუსიები ამ საკითხებზე და ძალიან პაპოფილები დარჩნენ ამ ინფორმაციით. ანუ მათ ძალიან გამოადგათ ეს ინფორმაცია თავიანთ შვილებთან ურთიერთობაში, იმის თქმა მინდა, რომ გარდატეხის ასაკი ძალიან კრიზისულია ორივე სქესისთვის, მაგრამ განსაკუთრებით ის კრიზისულია გოგონებისთვის, რადგან ამ პერიოდში ხდება ხაზგასმა იმისა, რომ ქალის მთავარი ფუნქცია არის დედობა, იგივე ის რომ ეს უთანასწორობის საფუძველი, ხო, აქედან მოდის და ბიჭებთან იმართებაში უფრო მეტად ეს სექსუალური გრძნობები ეს პოზიტიური კუთხით იმაშველ რა ქვია იჩენს მხარს, ხო? და ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ ამ მშობლებთან რომ ვიმუშაოთ, იმიტომ რომ მშობლები და სკოლა როგორც ვახსენე, ეს მნიშვნელოვანი აქტორებია, რომლებმაც პიროვნება ჩამოყალიბებაში და სოციალიზაციის პროცესში პოზიტიური როლი უნდა ითამაშოს, ხომ? და ამიტომ თუ მშობლები, რაც შეიძლება მშობელთან თუ გვექნება ჩვენ მომავალში შეხვედრა, ეს რა თქმა უნდა პოზიტიურად აისახება, მაგრამ ვიტყოდი იმასაც, რომ ეს ვერ უშველის საქმეს და ეს სისტემურ ხასიათს ვერ გაატარებს ბუნებრივი, იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანია სახელმწიფო ჩართულობაც, ხომ? ბაღებიდან რომ დაიწყოს ამ განათლების მიწოდება და ბაღში რომ ვასწავლოთ თავიდან მე ჩვენ ბაღის აღსაზრდელებს რას ნიშნავს თვითონ სივრცის პატივისცემა და როგორ უნდა განვითაროთ სხვისი აზრი საკუთარი არჩევანის და მერე ამ თავიანთი არჩევანის სხვებზე გავლენის ესე ვთქვათ შეფასების საშუალება, ხო? ანალიტიკური აზროვნება იგივე რომ ძალიან უჭირთ სკოლის მოსწავლეებს იგივე გამოცდებზეც ამ ანალიტიკური აზროვნების და ცხოვრებაში ძალიან, ხო, გვიშლის ხელს, რომ სკოლაში არ გვითარდება ის ისე როგორც ხო, უამრავი სხვადასხვა მიმართულებით იქნება სასარგებლო შესაბამისი
მისი განათლების შემოტანა ჩვენ სკოლაში. მადლობა, რომ ამ თემის შესახებ გვესაუბრეთ. ხატი ახალია გენდერის მკვლევარი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ხატიას მიერ განათლებისა და შრომის ასოციაციის მიერ წარმოდგენილი მცირე სახის ვიდეო უნდა შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს, რომელიც მშობლებს აუხსნის იმას, თუ როგორ შეიძლება თავის შვილებს ასწავლონ, რაც ნიშნავს უცხო და როგორ შეიძლება აი უცხო შეში თავიდან ავირიდოთ. ნახოთ სკოლიდან არამედ ბავშვების ასაკიდანვე უნდა იყოს ჩვენს კომუნიკაცია. ვაძარი, ჩვენ ვიცით, რომ განსხვავებულები ვართ, ხო? შემომხედე? ჩვენ განსხვავებული ხელი გვაქვს. ხო, იმი დიდი ხელი მაქვს, შე პატარა, დამატოლე ხელი? აი, განსხვავებული სხვანაირი ხელი აქვს, მე სხვანაირი, ხო? განსხვავებული თვალები გვაქვს, ხო, ვაძარი? ნახე, ჩემ თვალებს შეხედე? ჰა. განსხვავებული თმა, ხო, მე ხუჯი ჭამობ და შენ წერით მაგაქ, ხო? ჰა. ახლა ხელები დაუფერადოთ და ნახოთ, კიდე რა ფერის ხელები აქვს ადამიანებს, ხო გაინტერესებს? მოდი, დაუფერადოთ, მოდი ჯიშენ გაგიფერადოთ, ხელი მომეცი. ველოდია, აბაიო. Всё. Тебе ხელები? შეხომ ცურავ. მე ცურვა არ ვიცი. მაგრამ მე ვიცი კითხვა, ხო? მინდა დასწავლო ცურვა. კი, მაუწიებო, ძალიან მინდა რომ ასწავლო ცურვა. ფეხები უნდა ამოწიო. თუ ჩატო ჩაიძირები. ხო, კარგი. მაგრამ მე კითხვა ვიცი, ხო დედა, ზოგი განსხვავებები, აი ჩვენი ხელები ხო განსხვავდებოდა ერთმანეთისგან, ჩვენი თმაც ხო, ცხვირი, ტუჩები, წარმები ხო განსხვავდებოდა. ზოგი განსხვავება, იცი სად არის დამალული? აი ჩვენს თავში აქ არის დამალული ჩვენ ზოგი განსხვავება. აი ვაზარე, ჩვენ რო ხელები გავიფერადეთ. აი, აი ამ ფერისაც შეიძლება ადამიანი იყოს, ხო? აი როგორი ფერის კანია, ხო? ესეთი ფერის. კიდე შეიძლება ვაზარე. აი აი ამ ფერისაც იყოს ადამიანი. ხო, თეთრი. ხო, თეთრი ადამიანების არსებობა ლაზარე. კიდე შეიძლება. აი რა ფერი თეთრი ფერის თმა აქვს, ხო? ხო. კიდე შეიძლება აი ამ ფერის თმაც გქონდეთ ადამიანებს, ხო? აი ქერა ფერის თმა, ამ ფერის თმა. კი, აუცილებლად უყუროთ ლაზარე, კიდევ ერთხელ, მაგრამ მე არ მომწონს ეს მუხი. რატო? მე მე რეაგირებ. მოკლედ ლაზარე. და კიდე იცი ადამიანები როგორები შეიძლება იყვნენ? აი კიდე აი ასეთები შეიძლება იყვნენ ადამიანები ლაზარე. თე, შავები. ხო, თმა შავები როგორ ხდეთ? კი.